პაციენტო ტელემაყურებლებო, გადაცემა ჯანმრთელობა ტელეკომპანია გურჯაანის ეთერშია, გამარჯობა. მივესალმები ტელემაყურებლებს, ვინც გვიყურებს საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ის ტელემაყურებელი, რომელიც მუდმივად ჩვენი გულშემატკივარია, ჩვენს გადაცემებს ყოველთვის უყურებს, გვეხმიანება თავისი სატელეფონო ზარებით, შესაბამისად თხოვნით რომ თუ რა კატეგორიის ექიმია მათთვის მისაღები და მოწვეული იქნეს სტუდიაში და ამასთან ერთად ყველაფერს რომ თავი დავუნებოთ ჩვენ დიდი გულშემატკივარია. სწორედ ადამიანის ბუნება, მისი ორგანიზმი აგებულია ისე რომ სხვადასხვა დაავადებები, სხვადასხვა ორგანოები მომენტალურად იჩენს თავს რომ რაღაც ვერ არის იქ თავის ადგილზე, სჭირდება სასწრაფოდ ჩარევა, განსაკუთრებით სამედიცინო სფეროდან რომ წყობში იყოს ყველაფერი და თავს გრძნობდეს აბსოლუტურად ჯანმრთელად. ერთ-ერთი ასეთი დაავადება არის გართულება ფარისებრი ჯირკვლის. ფარისებრი ჯირკვალი ვიცით რომ ეს აუცილებელი ორგანოა ადამიანისათვის, მაგრამ არის ფაქტები, შემთხვევები და ზოგჯერ უფრო ხშირადაც, როდესაც ის თავის ფუნქციას ნელ-ნელა კარგავს და იქ შემდგომ იქნება სხვადასხვა ის პრობლემები და უფრო შორსაც მიდის უკვე, როდესაც გადადის, ასე ვთქვათ, პირდაპირ ჩიხში, კვანცოვანი წარმონაქმნები წარმოიქმნება, ეს ყველაფერი ადამიანს დისკომფორტს უქმნის და შესაძლებელია შემდგომ უფრო სხვა გართულებებიც გამოიწვიოს. აი ამასთან დაკავშირებით ყველაფერთან ერთად ჩვენ დღეს თქვენთან სასაუბროდ მოვიწვიეთ ჰიპოკრატეს კურნალის და თელავის ავერსის კლინიკის ენდოკრინოლოგი რუსუდან იაკობიშვილი. გამტო რუსუდან მოგესალმებით. თქვენ კარგი ხანია არ ყოფილხართ ჩვენ ტელემაყურებლების წინაშე არ გამოსულ ხართ და სწორედ მათი მოთხოვნის საფუძველზე თქვენ გთხოვეთ რომ დღეს მობრძანებულიყავ და გვესაუბრა ამ დაავადებაზე. პირველ რიგში ავხსნათ თუ რა არის ფარისებრი ჯირკვალი, რა ძირითადად ფუნქცია აკისრია მას, რას წარმოადგენს და შემდგომში უკვე თანდისთანობით ვისაუბრებს თუ გართულების შემთხვევაში ის როგორ გადადის ჩიხში და შემდგომში ალბათ კურნალობაზე და პროფილაქტიკაზე. გისმენთ. მოგესალმებით. ვიდრე დავიწყებდეთ ფარისებრი ჯირკვლის შესახებ საუბარს, მინდა ერთი სასიხარულო ინფორმაცია გაცნობოთ. ავერსის კლინიკამ თელავის ფილიალმა საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით მოაწყო ჯანმრთელობის კვირეული. უკვე 13-დან 17 ნოემბრის ჩათვლით მიმდინარეობს უფასო გასინჯვები თელავის ფილიალში და შესაძლებელია ეგ სხვა დარგის ექიმის სპეციალისტები ატარებენ კონსულტაციებს, ხოლო რაც შეეხება ლაბორატორიულ კვლევებს, დიაგნოსტიკურ კვლევებს, შესაძლებელია ჩაიტარონ პაციენტებმა 50%-იანი ფასდაკლებით. და საკმაოდ დიდი გამოხმაურება, ასევე სასიხარულო გამოხმაურება მოყვა კახეთის მოსახლეობის მხრიდან. რაც შეეხება ფარისებრ ჯირკვალს. მოკლედ შევეხოთ, რას წარმოადგენს ჯირკვალი. ეს არის ჩვენი ენდოკრინული სისტემის მართლაც წამყვანი და უმნიშვნელოვანესი ორგანო. თვითონ ფარისებრი ჯირკვლის წონა 25 გრამს შეადგენს, შედგება 2 წილისაგან, რომელიც ერთმანეთთან ვიწრო ხიდაკის საშუალებით არის დაკავშირებული. იგი ფარისებრი ჯირკვლის სახელწოდება ბერძნულიდან ითარგმნება როგორც ფარის მსგავსი თირეოს იდეოს. ანუ ფარივით არის აფარებული ხორცსა და ტრაქეას და წარმოადგენს საკმაოდ მნიშვნელოვანი ენდოკრინულ ორგანოს. ცნობილია, რომ ფარისებრი ჯირკვალი წარმოდგენილია უწვრილესი ფოლიკულებით. ფოლიკულების შემადგენელი ერთ-ერთი წამყვანი მიკროელემენტი წარმოდგენილია იოდით, რომელიც ამინომჟავა თიროზინთან ერთად მონაწილეობს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების სინთეზისთვის. ეს ძირითადი ჰორმონებია ტეტრაიოთირონინი, იგივე თიროქსინი და ტრიიოთირონინი. აღნიშნული ჰორმონები წარმართავს მთლიან ორგანიზმის ფუნქციონირებას, მონაწილეობს სხვადასხვა სახის ნივთიერებაში, ეს იქნება ნახშირწყლოვანი, ცხიმოვანი, ცილოვანი. ცნობილია, რომ როდესაც ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები ჭარბად სინთეზირდება ორგანიზმში, პაციენტები აღნიშნავენ ხოლმე წონაში კლებას აუხსნელი მიზეზით. ეს იმიტომ ხდება, რომ გაძლიერებულია ამ დროს ცხიმების დაშლა, ანუ ძირითადი ცვლა, ენერგიის გამოთავისუფლება და ასე შემდეგ. და პირიქით, როცა გვაქვს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების დეფიციტი, პაციენტები ხშირად წონაში მატებას უჩივიან. ხოლმე ეს ზოგადად რასთან არის დაკავშირებული ფარისებრი ჯირკვლის დაავადებების გავრცელება? მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც ფართო გავრცელება ჰპოვა. მთელი რიგი ფაქტორები ასრულებს აღნიშნულში როლს.
ეს შეიძლება იყოს მემკვიდრული ფაქტორები, გარემო ფაქტორები, ეკოლოგიური ფაქტორები, არა დაბალანსებული, არა საკმარისიკვება, ანუ მიკროელემენტების დეფიციტია აქ საუბარი, რომ პირველ რიგში კი იოდის მიკროელემენტი, იოდის დეფიციტი საქართველოს ჩიყვის განვითარების თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ ენდემურ კერას წარმოადგენს. რას ვუწოდებთ ჩვენ ჩიხს? მოსახლეობაში არასწორად არის გავრცელებული და ფარისებრი ჯირკვლის ნებისმიერ დაავადებას მოიხსენიებენ ჩიყვის სახელწოდებით, ეს სიმართლეს არ შეესაბამება, უბრალოდ ტერმინი აღნიშნავს თვითონ გადიდებულ ფარისებრ ჯირკვალს. და გადიდებული ფარისებური ჯირკვლის ფუნქცია შეიძლება იყოს ნორმალურიც, გაძლიერებულიც და დაქვეითებულიც. იმის დამეხებით როგორია ფუნქცია მოიხსენიებთ ტერმინით, გაძლიერებული ფუნქციის შემთხვევაში ჰიპერთირეოზით, ნორმალური შენარჩუნებული ფუნქციის ფონზე გვაქვს ეუთიროიდული მდგომარეობა და როცა ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია დაქვეითებულია, ეს არის ჰიპოთირეოდული მდგომარეობა, ანუ ჰიპოთირეოზით აღნიშნავთ ასეთი ტერმინით. რა დაავადებებია ყველაზე მეტად გავრცელებული ფარისებრი ჯირკვლის? ეს ფუნქციის გაძლიერებით მიმდინარე დაავადებებიდან შეიძლება გამოვყოთ დიფუზური ტოქსიური ჩიყვი, იგივე გრეივსის დაავადება და გამოვყოთ თირეოტოქსიური ადენომა. გრეივსის ანუ აუტოიმუნური დაავადება, დიფუზური ტოქსიური ჩიყვი აუტოიმუნური გულისხმობს ორგანიზმში აუტოანტისხეულების წარმოქმნას საკუთარი ორგანოს, ამ შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვლის მიმართ და ვითარდება ანთებითი დაზიანება ჯირკვლის. თირეოტოქსიური ადენომის შემთხვევაში თავად კვანძოვანი წარმონაქმნი იღებს თავის თავზე ავტონომიას, აძლიერებს ფუნქციას და თვითონ ამ კვანძოვანი წარმონაქმნიდან ხდება ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების ჭარბის სინთეზი და მიმდინარეობს უკვე კლინიკურად თირეოტოქსიკოზის სურათი. რა ჩივლები შეიძლება გქონდეთ თირეოტოქსიკოზით? შემთხვევაში გაძლიერებულსაც და შემცირებულსაც, იმიტომ რომ განსხვავებულია ჩივლები და ეს განუმარტოთ რა. ჩამოვყალიბდეთ რა ჩივლებია დამახასიათებელი, ანუ გაძლიერებული ფუნქციის ფონზე. პაციენტები ხშირად უჩივიან წონაში უმიზეზო კლებას, ემოციურ ლაბილობას, ანუ ადვილად ღიზიანდებიან, ახასიათებს ხელის თითების კანკალი, ანუ ტრემორი, მკვეთრად გამოხატული უსიამოვნო შეგრძნება შეიძლება გქონდეთ, ყელის მიდამოში, ყლაპის გაძნელება, ხმის ჩახლეჩვა, შეიძლება უჩიოდნენ ასევე გულისცემის აჩქარებას, გაძლიერებული ძემა ხშირ შემთხვევაში პულსაცია 80-დან ზემოთ არის და ზოგჯერ 100-იც. დამახასიათებელი ასევე ისეთი ჩივილები, როგორიც არის საერთო სისუსტე, ზოგჯერ სუბფებრილიტეტი, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის სუბფებრილიტეტი, ანუ დაბალი ტემპერატურა 37 და 38. ზონაში მატება და კლება ეს ყველაფერი. დიახ, ზონაში კლება აღნიშნეთ პირველ რიგში. გამომდინარე იქიდან, რომ ჰიპერფუნქციის ფონზე გაძლიერებულია ძირითადი ცვლა. რაც შეეხება ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითებით მიმდინარე დაავადებებს, ამ დაავადებებიდან გავრცელებულია ყველაზე ხშირად საქართველოში, მათ შორის ქრონიკული აუტოიმუნური თირეოიდიტები, ანუ ეს არის აუტოიმუნური დაავადებები და ხშირ შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება ახლოსთან, რომელსაც კლინიკურად ახასიათებს წონაში მატება, საერთო სისუსტე, ძილიანობა, მადის გაძლიერება, შეშუპება სახის, წვივის, კუნთების მიდამოში, თმის წვენა, ფრჩხილების მტრევადობა, წნევათა სხვაობა არის შემცირებული, ანუ სისტოლურ და დიასტოლურ წნევათა შორის სხვაობა. ამ შემთხვევაში არსებული ჩივილებისას დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს პაციენტმა ენდოკრინოლოგს, ვინაიდან შეიძლება მნიშვნელოვანი საკითხი იგივე კვანძოვანი წარმონაქმნის სახით ყურადღების მიღმა იყოს დარჩენილი. რა დიაგნოსტიკური მეთოდები არსებობს ფარისებრი ჯირკვლის დაავადებების შესაფასებლად? პირველი ყველაზე მარტივი შეიძლება ითქვას ეს არის ხელით გასინჯვა, თუმცა ნაკლებად მივმართავთ უკვე უტრაბგერითი კვლევის ეპოქაში. ხელით შეიძლება მივიღოთ შემდეგი სახის ინფორმაცია ხელით გასინჯვისას, რა კონსისტენციის არის, როგორია სიმკვრივე, არის თუ არა ელასტიური, შეგვიძლია იგივე ვიზუალურად შევაფასოთ, არის თუ არა ფარისებრი ჯირკვალი მნიშვნელოვნად გადიდებული და რა ხარისხის გადიდებასთან გვაქვს საქმე. კვანძოვანი წარმონაქმნის არსებობის შემთხვევაში შეიძლება ხელით ისინჯებოდეს იმ შემთხვევაში, თუ 1 სანტიმეტრს აღემატება მის ზომა და ზედაპირულად მდებარეობს, მაგრამ არის მცირე ზომის კვანძოვანი წარმონაქმნები, რომელიც უფრო სიღრმეშია განლაგებული, ფარისებრი ჯირკვლის ყელის მიდამოში მდებარეობს და ხელით უბრალოდ ამას ვერც კი შევაფასებთ. ამიტომ დამატებით კვლევის სახით არსებობს ეს ოქროს სტანდარტი ფარისებრი ჯირკვლის სტრუქტურის შესაფასებლად, ультраბგერითი გამოკვლევა. რა ინფორმაციას გვაწვდის? შეიძლება მივიღოთ ფარისებრი
ფარისებრი ჯირკვლის მოცულობის შესახებ ინფორმაცია, კვანძოვანი წარმონაქმნების, მათი ზომის, რაოდენობის, როგორია თქვათ მათი სტრუქტურა, აქვს თუ არა სწორი კონტური და ექოგენობა როგორია გაძლიერებულია, დაქვეითებულია, იგივე დაქვეითებული ექოგენობა უფრო საფიქრებელია თქვათ, დავადგინოთ კვანძის ხასიათი, გაძლიერებული ვასკულარიზაცია, ანუ სისხლომარაგება, ასევე არაკეთილსაიმედო მახასიათებელია და საჭიროებს ისეთ დამატებით კვლევებს, როგორც არის წვრილი ნემსით ასპირაციული ბიოპსია. იმ შემთხვევაში თუ კვანძის ზომა 1 სანტიმეტრს აღემატება, სასურველი და აუცილებელია აღნიშნული კვლევის ჩატარება, თუნდაც კონდეს თქვათ სწორი კონტური და არა ავთვისებიანობაზე საეჭვო მახასიათებლები, მაგრამ თუ კვანძი არის მცირე ზომის, თუნდაც 2-3 მილიმეტრის და გვაქვს ასევე არასწორი კონტურები, დაქვეითებული ექოგენობა, გაძლიერებული კვანძში და სისხლმომარაგება, ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ ვაქცევთ უკვე მის ზომას ყურადღებას და პაციენტს ურჩევთ ჩაიტარონ წვრილი ნემსით ასპირაციული ბიოპსია, ანუ დავადგინოთ რა სახის უჯრედული შენება აქვს, მომავალში რა ტაქტიკა უნდა ავირჩიოთ მკურნალობის თვალსაზრისით. დიაგნოსტიკის მეთოდს მიეკუთვნება ასევე თუმცა არა ყოველდღიურ პრაქტიკაში გამოყენებადია კომპიუტერული ტომოგრაფია. ეს იმ შემთხვევაში, როცა ფარისებრი ჯირკვალი სცილდება თავის საზღვრებს, თქვათ არის ხოლმე მკერდუკანები და მოსჩაზრდა, შესაძლებელია ასევე გამოვიყენოთ აღნიშნული კვლევა. მნიშვნელოვან დიაგნოსტიკურ კვლევას წარმოადგენს ასევე რადიონუკლიდური სკანირება. ანუ ამ შემთხვევაში რადიოაქტიური პრეპარატი შეყავთ ინტრავენურად და გარკვეული პერიოდის შემდეგ მიმდინარეობს ფარისებრი ჯირკვალში აღნიშნული პრეპარატის ჩართვა. სკანოგრამაზე მიიღება გამოსახულება. ამ გამოსახულების მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია გაძლიერებულია, ნორმალურია თუ დაქვეითებული. იგივე კვანძოვანი წარმონაქმნის შემთხვევაში გვაძლევს ინფორმაციაზე მოაღნიშნული კვლევა ცივი კვანძების შესახებ, ანუ ცივი კვანძი ეს არის ფუნქციურად არა აქტიური კვანძი და ამ შემთხვევაში პაციენტს ვურჩევთ რომ გააკეთონ დამატებით ფუნქციური ბიოპსია. არის თბილი კვანძები, რომელიც ძირითადად ნორმალურად მოფუნქციე ფარისებრი ჯირკვლის ქსოვილისთვის არის დამახასიათებელი. თვითონ კვანძით შეიძლება არა თვითონ სტრუქტურა თბილი გამოსახულების სახით არის ხოლმე ესე მოყვითალო მოწითალო ფერის ფერადი ხაზებით და ცხელი კვანძები ეს არის ფუნქციურად აქტიური კვანძები, როცა ჭარბად მიმდინარეობს აღნიშნული კვანძებიდან ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების სინთეზი და სკანოგრამაზე ცხელი წითელი შეფერილობის სახით გამოვლინდება. აღნიშნული კვლევები ხელმისაწვდომია ჩვეულებრივ და აუცილებლად პაციენტმა იმის დამეხებით თუ რა სახის კვლევას ჩათვლის საჭიროდ ენდოკრინოლოგი უნდა ჩაიტანონ, რათა დროულად გამოავლინონ დაავადება. ცნობილია, რომ ავთვისებიანი დაავადების შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი პათოლოგიის დროსაც კი დროულად აღმოჩენის შემთხვევაში პროგნოზი არის კეთილსაიმედო. ცნობილია ძირითადად გავრცელებულია რა თქმა უნდა 80-85%-ში გვაქვს იგივე კვანძოვანი წარმონაქმნების შემთხვევაშიც კეთილთვისებიანი ფორმა, 5-10% შეიძლება იყოს ავთვისებიანი, ეს განსაკუთრებით ხშირია პაპილარული კარცინომა, მაგრამ ბუნებრივია ნებისმიერი ჩივლის შემთხვევაში დროული დიაგნოსტიკა და დროულად დაწყებული მკურნალობა არის შემდგომ ჯანმრთელობის საწინდარი ბუნებრივი ხო. ქართულ რუსუდან ძალიან ცლად ისაუბრეთ თქვენ. თითქმის მთლიანად აღწერეთ თუ რას წარმოადგენს ფარისებრი ჯირკვალი, მაგრამ არის ასეთი შეკითხვები, რომ საერთოდ განაპირობებს ყველაფერს ამას იოდ დეფიციტი ალბათ ფარისებრი ჯირკვლის შემდგომი ფუნქციონირებისათვის. და თუ ჩვენ ავიღებთ იმას, რომ საქართველოში ეს ძალიან გავრცელებულია, განსაკუთრებით რაჭალეთ ჩხუმის მხარეში, ჩვენთანაც არის ფაქტები იმისა, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ განვისტით რაღაც დეფიციტს ამასთან დაკავშირებით და როგორც ცნობილია, შევსება ხდება საკვებით ცხოველური პროდუქტით 57% ალბათ დაახლოებით, ალბათ 33% იქნება მცენარეული და ალბათ 10% ჰაერი და წყალია რა, ესეა განვითარებული. აი როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, რომ ეს ყველაფერი ისე გაანაწილოს, რომ რაღაც კომპენსაცია გააკეთოს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს პრობლემები არ შეექმნას და თუ მაინც აქედან გამომდინარე, მაინც შემდგომში ეს ვითარდება, აი სრულ განკურნებამდე თუ ჩვენ ექიმები თქვათ დღეს მოწოდებული არიან იმისათვის, რომ ყველანაირად ადრეულ სტადიაში მაქსიმალურად ჩაერთონ, გამოსასწორებელი არის თუ არა ეს ყველაფერი და ადამიანი ნორმალურად ფუნქციონირება შეძლებს თუ არა.
მოგახსენებთ, რომ მიკროელემენტი იოდი ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების სინთეზისთვის. აღნიშნული ჩვენს ორგანიზმში ხდება ძირითადად საკვების და წყლის საშუალებით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ წყლის საშუალებით, როგორც ასევე ნიადაგიდან ხდება არსებული მიკროელემენტის გამორეცხვა და შემდეგ ჩვენ მას სასმელი წყლიდან ვღებულობთ. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მთლიანად საქართველოს რეგიონში, სხვადასხვა რეგიონებში არის უკვე აღნიშნული ელემენტის დეფიციტი, ეს განაპირობებს მთელი რიგი დაავადებების ფორმირებას, პირველ რიგში კი ენდემური ჩიყვის, ანუ დიფუზად გადიდებული ფარისებრი ჯირკვლის ფორმირებას. ამ შემთხვევაში ყურადღება უნდა მივაქციოთ იოდით პროფილაქტიკას განსაკუთრებით ბავშვთა ასაკიდან. ცნობილია, რომ ჯერ კიდევ მუცლადყოფის პერიოდის მეხუთე კვირიდან იწყება ნაყოფის ნერვული სისტემის განვითარება და მიკროელემენტ იოდის როლი არის და ასევე ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების როლი ძალიან მნიშვნელოვანი, იმდენად, რამდენადაც მის დეფიციტის პირობებში უკვე ყალიბდება განვითარების სხვადასხვა ანომალიები, გონებრივი განვითარება არის მნიშვნელოვნად დაქვეითებული და ბავშვობის ასაკში სათავეს იღებს კრეტინის სახით. მე-16 კვირიდან ხდება თვითონ ნაყოფის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციონირება, 16 კვირამდე ფაქტიურად დედის ჰორმონზეა დამოკიდებული და დედის ორგანიზმში მიკროელემენტის იოდის არსებულ რეზერვზე როგორი იქნება ბავშვის თავის ტვინის განვითარება. აქედან გამომდინარე, ჯერ კიდევ ორსულობის დაგეგმვამდე უნდა მიექცეს დედის უზრუნველყოფას მიკროელემენტი იოდით. ორსულისთვის ნორმად მიჩნეულია 250-300 მიკროგრამი, მაგრამ მიიჩნევა, რომ დაახლოებით 50-100 მიკროგრამი იოდი შეიძლება მივიღოთ საკვებთან და წყალთან ერთად და პროფილაქტიკა ხორციელდება მხოლოდ 200-250, არა უმეტეს 250 მიკროგრამი იოდის. ძირითადად ჩვენ ვიღებთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, წყლის და საკვების საშუალებით. საკვები როგორც წესი გამდიდრებული უნდა იყოს განსაკუთრებით პური მიკროელემენტით, მაგრამ ნაკლებად კონტროლირებადია და ამიტომ ჯობია ბავშვობის ასაკიდან 18 წლამდე განსაკუთრებით ყურადღება გამახვილდეს იოდით პროფილაქტიკაზე. ინიშნება სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში პროფილაქტიკური დოზები მიკროელემენტი იოდის, კალიუმის იოდიდის სახით ვნიშნავთ ამას და სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებში იგულისხმება 0-დან 3 წლამდე, 3-დან 7 წლამდე, 7-დან 11 და 11-დან 18 წლამდე. ყოველდღიურად ჩვეულებრივ ერთჯერადად იღებს იგივე კალიუმის იოდიდის სახით განსაზღვრულ დოზას. ეს არის ასაკობრივი პროფილაქტიკა, არ არის მკურნალობა, ეს არის მხოლოდ პროფილაქტიკა. ანუ ის, რაც უნდა მიგვეღოთ ჩვენ საკვები და წყლის საშუალებით და რასაც ვერ ვღებულობთ, უნდა დავაკომპენსიროთ გარედან მიწოდებული კალიუმის იოდიდით და თავიდან ავიცილოთ მთელი რიგი დაავადებების პირველ რიგში იგივე ენდემური ჩიყვის განვითარება. ეს გასაგებია თქვენ რასაც აღნიშნავთ და ერთი არის კიდევ ასეთი კითხვა, რომ ის ჩივილები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, თითქმის სხვადასხვა დაავადებებსაც ახასიათებს, მოდი ასე ვთქვათ. და როდესაც ავადმყოფს აღმოაჩნდება რაღაც გარკვეული, თუნდაც იგივე ტემპერატურის მომატება, წნევის, ვთქვათ, ამათგან განსხვავებით ერთ-ერთი დამახასიათებელი არის მოჭერა რა პელისარეში ამ იმიდან. და ყველა პაციენტი ცდილობს, რომ ოჯახის ექიმთან მივიდეს. აი ოჯახის ექიმზეა დამოკიდებული, რამდენად სწორ მიმართულებას მისცემს, ვინაიდან მან შეიძლება დაუწყოს ჩვეულებრივი ყოველდღიურად მიღებული მწამლების მეშვეობით, რასაც ჩვენ ხმარავთ. და შემდგომში მოხდეს ენდოკრინოლოგთან მისი ვიზიტი. და განსაკუთრებული ამას რო თვითონ პაციენტიც მიხვდეს, რა უნდა ქონდეს ისეთი განსხვავებული, რომ პირდაპირ გადაწყვიტოს, რომ მივიდეს ენდოკრინოლოგთან. ჩივილები იმის დამახევით, როგორც აღნიშნეთ, ფუნქციის გაძლიერება თუ დაქვეითებული, ეს არის ერთიანი კომპლექსი ჩივილების, რომელიც ეხმარება პაციენტს მიმართოს, ანუ უსიამოვნო შეგრძნებასთან ახლავს გულისცემის აჩქარება, საერთო სიზუსტე, თმის წვენა, ბრჭყლის მტრებადობა, ყლაპის გაძნელება, შეიძლება ვიზუალური არა, შეიძლება ცალკეული სიმპტომის, თუნდაც იგივე იოდის დეფიციტის ფონზე თმის წვენა და ბრჭყლების მტრებადობა. არითმია რო ექნება და თქვა სიტყვაზე კარდიოლოგიური ცვლილება, ის მივაკარდიოლოგი. ყურადღება ამ შემთხვევაში უნდა მივაქციოთ ასევე მემკვიდრულ ფაქტორებს. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, როცა ვთქვათ, ოჯახის წევრებს, დედას, შვილებს აქვთ ვთქვათ ერთი და იგივე პრობლემა, იმ შემთხვევაში თუ ეჭვი აქვს, გარკვეულ ჩივილებთან ერთად გვაქვს გენეტიკური დატვირთვა, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და ჩაიტაროს პროფილაქტიკური გამოკვლევა, თუნდაც ძირითადი ჰორმონის განსაზღვრით, თირეოტროპული ჰორმონის განსაზღვრით და ულტრაბგერითი გამოკვლევით. ჩივილების თუ დადასტურდება, რა თქმა უნდა, წარიმართება შესაბამისი კუთხით,
მკურნალობა, მაგრამ არ არის თქვათ რთული დიფერენცირება მოვახდინოთ ფარისებრი ჯირკვლის სხვა სისტემის დაავადებებისაგან. ეს არის კომპლექსში შეიძლება შეხვდეს და ცალკეული ჩივლების სახით. მოხრჩობის შეგრძნება, უსიამოვნო შეგრძნება, ესენი შეიძლება თავისუფლად ნევროზული მდგომარეობისთვის იყოს დამახასიათებელი და ვერიფიცირება შეიძლება შესაბამისი პირველადი ლაბორატორიული კვლევებით მოვახდინოთ. საკმაოდ მარტივად. არის ასეთი შემთხვევაც და ფაქტი. საერთოდ პირველ რიგში ცნობილია, რომ მანდილოსნებში უფრო ხშირია ფარისებრი ჯირკვლის გართულება, ვიდრე მამაკაცებში. მაგრამ ამ შემთხვევაში გართულების ფაქტს გულისხმობ მე, როდესაც უკვე კვანძოვანი წარმონაქმნებია და ჩირკშია უკვე გადასული, რომელიც და თანაც ავთვისებიანი თუნდაც ავიღოთ. და აქ უკვე გამოსავალი არის ოპერაციული ქირურგიული ჩარევა, ოპერაციული მკურნალობა. როდესაც კეთდება ეს ოპერაცია, თლიანად იკვეთება ეს თუ ნაწილობრივ იკვეთება და ამასთან დაკავშირებით აქვე მინდა თქვენ პასუხი გაქვსეთ ამასთან დაკავშირებით, რომ შემდგომში არის უკვე მედიკამენტოზური მკურნალობით რომ შეავსოს და როგორ უნდა შეავსოს ის იოდეფიციტი და ამასთან ერთად კიდევ ჩვენი ერთ-ერთი ტელემაყურებლიდან მისი შეკითხვიდან ჩვენ თავიდან აღვნიშნეთ რომ ჩვენ გვეხმიანებიან გამომდინარე გაკეთებული აქვს ოპერაცია რომელსაც ახლა რო გაისინჯა აქვს 1 და 7 და ეს ყველაფერთან ერთად რა იმედი მივცეთ როგორ აუხსნათ სხვა ტელემაყურებლებს ანალოგიური ფაქტი შეიძლება ბევრი იყოს ძალიან და ეს ყველაფერი რომ განუმარტოთ ფარისებრი ჯირკვლის დაავადებების მკურნალობა რამდენიმე ჯგუფად შეიძლება დავუყოთ. ეს არის მედიკამენტური თერაპია, ქირურგიული ჩარევა და კიდევ ერთი ქირურგიული ალტერნატივას წარმოადგენს რადიოაქტიური თერაპია. მედიკამენტური თერაპია იმის დამეხებით თუ რა პრობლემაა, შეიძლება იყოს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების დათრგვისკენ მიმართული თერაპია, შეიძლება იყოს შენაცვლებითი, ანუ როცა ჰორმონების სინთეზის დეფიციტია, ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ჩანაცვლებითი თერაპია და შეიძლება გქონდეს ასევე რადიოაქტიური. ეს გულისხმობს იგივე მცირე ზომის ფარისებრი, როცა ფარისებრი ჯირკველი გადიდებულია, ვთქვათ, არა მნიშვნელოვნად და გვაქვს იგივე დიფუზური ტოქსიური ჭიყვი, ვთქვათ, პაციენტს არ აქვს სურვილი მიმართოს ქირურგიული ჩარევას, ალტერნატივაა სწორედ რადიოაქტიური თერაპია. ამ შემთხვევაში განსაზღვრული დოზით იღებს რადიოაქტიურ პრეპარატს და შემდეგ ხდება აღნიშნული პრეპარატით სამიზნეს წარმოადგენს ფარისებრი ჯირკვლის ქსოველი და ხდება მისი აბლაცია, ანუ მოცილება, თანდათან ზდომას შემცირება. ამის შემდგომ დგება ეტაპი, როცა ასევე ქირურგიული ჩარევის შემდგომ, როცა ჩვენ უნდა მივმართოთ შენაცვლებით თერაპიას, ქირურგიული ჩარევის შემთხვევაში მასშტაბი, ანუ რა მოხდება ეს ტოტალური თიროიდექტომია, ანუ სრული ამოკვეთა თუ ნაწილობრივი, ანუ ჰემითიროიდექტომია, დამოკიდებულია თვითონ დაზიანების ხასიათზე. რა სახის არის დაზიანება, როგორია კვანძოვანი წარმონაქმნების არსებობა, გავრცელება ფარისებრი ჯირკვლის, ნუ ავთვისებიანი სიმსივნის შემთხვევაში ცხადია, ტოტალური თიროიდექტომია ხდება, შეიძლება იყოს ვთქვათ დაინტერესებული მიმდებარე ლიმფური ჯირკვლები, რეგიონალური ლიმფური კვანძები, ამ შემთხვევაში აღნიშნულთან ერთად ხდება მთლიანად ფარისებრი ჯირკვლის მოცილება. შემდგომი ეტაპები, არის შენაცვლებით თერაპია, გარდა ამისა თერაპიის შემდგომ ეტაპს წარმოადგენს გარკვეული ინტერვალით, ხდება ასევე სხიური თერაპია, სკანირება მთლიანი ორგანიზმის, ხომ არ არის სადმე ვთქვათ წარმონაქმნი სისხლის საშუალებით გავრცელებული და დამატებით მიმართავენ უკვე სხიური თერაპიის შემდგომ ეტაპებს. საქართველოში ეს წარმატებით ხორციელდება, დანერგილია უკვე რამდენიმე წელიწადია და შეუძლიათ პაციენტებს ჩაიტარონ ჩვენთანავე მკურნალობა და არ მიმართონ ვთქვათ საზღვარგარეთ ადრე როგორც ხდებოდა. მკურნალობა შენაცვლებით თქვენ ახსენეთ, რომ კონკრეტულმა პაციენტმა გაიკეთა ჰემითიროიდექტომია, ანუ ნაწილებრივი მოცილება ფარისებრი ჯირკვლის და იყო ჰორმონი, ამ შემთხვევაში თიროიდმა სტიმულირებელი ჰორმონი იგულისხმეთ 1 და 7. პაციენტი იმყოფება შენაცვლებით თერაპიაზე ამ შემთხვევაში და ჰორმონი იმის დამიხედვით თქვათ აკონტროლებს განსაზღვრული ინტერვალით, თავდაპირველად შეიძლება იყოს 4 კვირაში ერთხელ, 6 კვირაში ერთხელ, შემდეგ რამდენიმე თვეში ერთჯერ და ხდება უკვე დოზის მოდიფიცირება, გაზდა შემცირება. საშუალოდ მიჩნეულია, რომ 1,9, 2,3 მიკროგრამი ლევოთიროქსინი კილოგრამ წონაზე უნდა ვიანგარიშოთ უკვე ტოტალური თიროიდექტომიის შემდგომ, მაგრამ მნიშვნელობა აქვს ასევე სეზონურობას. ცნობილია, რომ ზამთრის პერიოდში ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების მიმართ მოთხოვნილება არის გაზრდილი და ამ პერიოდში შეიძლება უფრო მაღალი დოზით დაგჭირდეს პრეპარატის გამოყენება, ვიდრე ზაფხულის თვეებში. და ეს 1 და 7 ნორმის ფარგლებში ჯდება. 1 და 7 ამ შემთხვევაში ნორმის ფარგლებში ჯდება დია. და საგანგაშო ამ შემთხვევაში მასმისთვის არაფერია. საზღვრები 0,4-დან 4-მდე შეიძლება ასე მოვიაზროთ, ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონი იყოს ამ ფარგლებში შენარჩუნებული, თუმცა ცნობილია, რომ
ზღვარი არსებობს, თქვა, სხვადასხვა დაავადებებისთვის, განსხვავებულია იგივე ორსულებისთვის, სხვა მაჩვენებელია მიჩნეული ნორმად, ანუ დამოკიდებულია ისევ და ისევ თვითონ დაავადებაზე და პაციენტთა ასაკობრივ ჯგუფზე. და იცით რა არის ლოგისმენთ ასეთი კითხვაც ჩნდება ავტომატურად. თქვათ რადიკალურად მოხდა ოპერაციის ჩატარება, თქვათ ამოიკვეთა ფარისებრი ჯირკვალი. ამ დროს ორგანიზმში რა ხდება და რომელი ორგანო იღებს ფუნქციას თავის თავზე მისი თუ უბრალოდ მაშინ უკვე კაცრად მედიკამენტოზური მკურნალობა მიდის. ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციას, როცა ფარისებრი ჯირკვლის სრული ამოკვეთა მოხდება, ვერც ერთი ორგანო ვერ აიღებს. სწორედ ამიტომ ხდება, რომ ის ჰორმონი, რომელსაც ასინთეზირებდა ჯირკვალი და რეალურად აღარ სინთეზირდება, გარედან შევიტანოთ, ანუ მოვახდინოთ ჩანაცვლება. ოპერაციული ქირურგიული ჩარევიდან დაახლოებით ერთ კვირაში 10 დღეში ჩვენ უკვე ვსასწურავთ თიროიდმა სტიმულირებელ ჰორმონს და ვიწყებთ შენაცვლებით თერაპიას. დაახლოებით ერთ კვირაში უკვე იწყება შენაცვლებითი თერაპია. პერიოდულად უნდა ვაკონტროლოთ ასევე იმის დამეხებით ისევ და ისევ რა სახის ჩარევა იყო, ზოგჯერ გჭირდება ასევე იონიზებული კალციუმის განსაზღვრა, ვინაიდან ხშირია ხოლმე პარათიროიდულ ჯირკვლებზე ჩარევაც და რომ არ მოხდეს თქვათ ფუნქციის გამოთიშვა პარათიროიდული ჯირკვლების მხრიდან, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ უბრალოდ შევეხები, უნდა ვაკონტროლოთ თიროიდმა სტიმულირებელ ჰორმონთან ერთად იონიზებული კალციუმიც. რამდენ ხანს შეიძლება მისი გადამოწმება და ლაბორატორიული კვლევა რომ 4-6 კვირის ინტერვალით დასაწყისში, შემდეგ უკვე შევჩერდებით განსაზღვრულ დოზაზე და უფრო 2 თვეში ერთხელ შეიძლება, 3 თვეში ერთხელ, გავზრდით პერიოდს, მაგრამ რა თქმა უნდა, მუდმივი კონტროლი აუცილებელია. ხშირად პაციენტი სვავს კითხვას, მთელი ცხოვრება უნდა მივიღო ჰორმონი. დიახ, მთელი ცხოვრება უნდა მიიღოს იმისთვის, რომ თავი იგრძნოს სრულფასოვან ადამიანად, ეს არის შენაცვლებითი თერაპია. იმისთვის, რომ თელმა რიგმა ორგანოებმა ნორმალურად განაგრძონ ნორმალურ რეჟიმში მუშაობა, ვინაიდან ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონი გავლენას ახდენს გულსის ხსავრთა სისტემაზე, საყრდენო ამოძრავებელ სისტემაზე, სასქესო ფუნქციაზე. ამლავს ორგანიზმს, როცა ათვისებიანია პირდაპირ აღწევს ადამიანს. შხამიანობა, ასე ვთქვათ, როგორც გავრცელებულია, დაკავშირებულია ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების სინთეზის სიჭარბესთან, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საუბარი არა სიჭარბეზე, არამედ იმ დეფიციტის შევსებაზე, რომელიც ნორმალური ფუნქციონირებისთვის არის აუცილებელი. თუ ეს ჩვენი საერთო დრო იგზურება, მაგრამ ესეც მინდა აღვნიშნო, რომ თუ ეს ასე წარმატებულად ხდება ახლა ეს ყველაფერი მკურნალობა სამედიცინო სფეროში უკვე ისა. აი ადრეულ პერიოდში როგორ ხდებოდა ეს, ცხადია ის უფრო რთულად გადასატანი იყო, მაგრამ დღეს უკვე მივახციეთ იმ დონეს, რომ ფაქტიურად ნებისმიერი პაციენტი, რომელსაც ყველა ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ თუ აღმოაჩნდა ანალოგიური, მას ჰქონდეს იმის განცდა, რომ თუ მივიდა ის დროულად შესაბამის დაწესებულებაში, ის ფაქტიურად შეინარჩუნებს თავის ჯანმრთელობას. ცხადია, თუ მედიკამენტებს მიიღებს, მაგრამ ჯანმრთელად იგრძნობს თავს. დაიხვეწა დიაგნოსტიკის მეთოდები, ბუნებრივი ადრე ულტრაბგერითი გამოკვლევა თუნდაც არ იყო 90-იან წლებამდე, მაგრამ დღეისთვის ულტრაბგერითი გამოკვლევა, ჰორმონალური კვლევები საკმაოდ ხელმისაწვდომია და ჩვეულებრივ რუტინულადაც კი კეთდება. ამიტომ ყველანაირი საშუალება არსებობს იმისთვის, რომ არსებული პრობლემის შემთხვევაში დროულად მიმართოს პაციენტმა ექიმს, ჩაიტაროს სათანადო დიაგნოსტიკური და პრობლემის აღმოჩენის შემთხვევაში დროულად დაიწყოს მკურნალობა. ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები და მათ შორის ათვისებიანი დაავადებებიც დროული აღმოჩენის შემთხვევაში იძლევა საკმაოდ კეთილსაიმედო გამოსავალს. ანუ ეს არანაირად არ შეექმნის საფრთხეს პაციენტის ჯანმრთელობას, თუ დროულად ჩატარდა მკურნალობა, პაციენტი იქნება აბსოლუტურად შრომისუნარიანი. და ხო არაფერი გამოგვჭა ჩვენ ისეთი, რომელიც აუცილებელი იყო, რომ მივეწოდებინა ჩვენი მინდა ყურადღება გამახვილდეს ისევ და ისევ იოდით უზრუნველყოფის რეჟიმზე, განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში, ვინაიდან სწორედ ბავშვობის პერიოდიდან იღებს აი მაინც რა პროდუქტს მიაქციონ ყურადღება მშობლებმა, აი ზღვის კომბოსტოს ამობენ
თევზეურს ამობენ. 0-დან 18 წლამდე სასურველია, ნუ გარდა არსებული პროდუქტებისა, 0-დან 18 წლამდე ჩაუტარდეს ყველა ასაკობრივი ჯგუფის ბავშვს იოდით პროფილაქტიკა, რაც შეეხება საკვებს, რა თქმა უნდა, ზღვის პროდუქტები, ეს იქნება ყვავილოვანი კომბოსტო, ბროკოლი, თევზის პროდუქტი აუცილებლად კვირაში 3-ჯერ მაინც უნდა ეცადონ, რომ მიაწოდონ განსაკუთრებით, ვინაიდან ეს პროდუქტები მეტნაკლებად მეტი მომატებული რაოდენობით შეიცავს მიკროელემენტ იოდს და შეავსონ ის დეფიციტი, რომელიც რეალურად არსებობს ჩვენს რეალობაში. და თუ მას მაინც ეს პრობლემა არ აქვს, ანალოგიური მაინც არაფერს არ დაუზიანებს მიიღოს ჩვენ. არა, ვთქვათ, მე მომისმენია კიდეც ასეთი წარმოადგენა თუნდაც სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებისგან, ხომ არ იქნება, ვთქვათ, იოდის სიჭარბე, ხომ არ შეიქმნება, ვთქვათ, იგივე ბავშვს რომ გარედან მივაწოდოთ. იქნება, ვთქვათ, განსაზღვროთ ჯერ იოდის შემცველობა. ეს იოდის შემცველობის განსაზღვრა სისხლში არ ხდება, უბრალოდ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ადრე იყენებდნენ იმას, რომ ხდებოდა შარდში იოდის ექსკრეციის განსაზღვრა, მაგრამ ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ჩაუტაროთ ბავშვებს იოდით პროფილაქტიკა, არავითარ შემთხვევაში მათ ამით ზიანს არ მივაყენებთ ჩვენ. ვინაიდან სიჭარბე ფაქტიურად გამორიცხულია, ვინაიდან ჩვენ ვიმყოფებით უკვე ენდემურ კერაში დეფიციტის იოდის დეფიციტის პირობებში. ამიტომ მოვუწოდებ ყველას დროულად ჩაიტარონ პროფილაქტიკა და იზრუნონ ჯანმრთელ მომავალზე. და აქ დავამატებ მე იმას, რომ გაითვალისწინოს ყველა ტელემაყურებელმა, ვისაც აღნიშნული პრობლემები აქვს, მის შვილის აქედანვე მიაქციოს ყურადღება, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის შეიძლება გენეტიკური და შთამომავლობით არ გადავიდეს და შემდგომში მის შვილს ან შვილიშვილს რაღაც პრობლემა არ შეექმნას. დიდი მადლობა ავტორუსუდან, პაციონო ტელემაყურებლებო, ისევ და ისევ მინდა მადლობა გადაუხადო იმ ჩვენ ერთგულ მაყურებელს, რომელიც ჩვენთან მუდმივ კავშირზეა, ჩვენს გადაცემებს უყურებს, ინტერესდება ნებისმიერი ექიმის რჩევებით, განსაკუთრებით ჩვენ მთელ საქართველოში და საზღვარგარეთაც მაუწყებლოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მარტო მათთვის არის, ვინც გვიყურებს და არ გვიყურებს, ყველას მინდა რომ ურჩიო ერთი რამ, რომ მაქსიმალურად ტელეკომპანია გურჯაანს უყურონ, დაინტერესდნენ მისი პროგრამებით, მისი გადაცემებით, ეს ყველაფერი არის თქვენთვის, ეს არის თქვენი ტელევიზია და განსაკუთრებით ისევ მადლობას ვუხდი იმ მუნიციპალიტეტებს, რომლებიც გადაცემა ჯანმრთელობაში აქტიურად თანამშრომლობენ. ეს არის ახმერის მუნიციპალიტეტი, ყვარელი, ლაგოდეხი და ცხადია გურჯაანის მუნიციპალიტეტები. მინდა ის წარმოგიდგინოთ ექიმი, ენდოკრინოლოგი, რომელიც მუშაობს შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება ჰიპოკრატეში, კურნალში და თელავის ავერსის კლინიკაში. ქალბატონი რუსუდან იაკობიშვილი, ჩვენი სისტემატიური ექიმია, რომელიც ყოველთვის კარგ რჩევებს, კარგ დარიგებებს აძლევს ჩვენს ტელემაყურებლებს და ისე რომ თქვენს მიმართ კეთილად არის განწყობილი. ქალბატონ რუსუდან, მადლობა თქვენი მობრძანებისათვის და თქვენთან ერთად მინდა დავემშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებლებს. კარგად მზადებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.